Rusetma qualaferi dagvishavari si dashaveba chezlo da amisikit araprs dashaveba agar sheutsliya ganatskhada sakartvelos prezidentma Mikhail Saakashvilma dges Anakliashi saparlamento umravlesobastan gamartul shekhvedraze. Mikhail Saakashvilis ganmartebit Ukrainidan qovelsdge chamodiodren da kalmistari darveuli dadiodren sakartvelos utsqebebshi da qualaferi tserdnen. Es qualaferi kargad itsis imperiis tsarmomadgenebma da sasikvilot mokmedebs matze. Politsiis reformaze medvedebis gamusla tsavikitkha da ertadert ik sitqva sakartvelo arezera, torom natkva miiqo rom rats gaageta sakartvelom is unda gaketes rusetshi ganetsqada Mikhail Saakashvili. Kriminalebis garda mamtajebis bitsadzeebis ikra. Boismedet da nakhet kargat mi aravar didi მოყვარული, მაგრამ ბევრ სხვადასხვა უაზრო თემებს თემებზე ხარ ჯერ თემზე რომ ზაფხულში თვითმფრინავის ტარებას წავობ და ასე მედვედევის გამოცდაცავი გამოსვლა წავიკითხე პოლიციის რეფორმაზე მედვედევის გამოსვლა თავიდან ბოლომდე ეს გამოსვლა ერთადერთი სიტყვა საქართველოს არის ნახსენები აგებულია იმაზე რომ აი საქართველოს რაც გააკეთა აი ეს უნდა გააკეთო საქართველოში და რუსეთში და დავიწყოთ იმით რომ მილიციას დაურქოთ პოლიცია თითქოს ეს რამე სვლიდეს ერთ სიტყვით მათ ეს არის იდეოლოგიური დაპირისპირება და მეორე არის მისი სუბიექტური გადმოსახედიდან რუსეთის დღევანდელი ხელმძღვანელობის. აი წარმოიდგინეთ საქართველოს რუსეთი არის ძველი ბიჭი უბნის, ყოჩი. კრიმინალური ავტორიტეტი არის მისი ხელმძღვანელობა. და საქართველოს ყო გაჩნდა უცებ ეს ხუთოსანი ბიჭი თუ გოგო არ ვიცი პოსტსაბჭოთა სივრცეზე იღებს კარგ ნიშნებს, ყველას მოწონს, ყველა თავზე ხელს უსვავს, ყველას უნდა რომ დაეხმაროს, ყველას უნდა რომ გზა გაუხსნას. Რა თქმა უნდა და არც მაინდამაინც ამ ძველ ბიჭს არ ეპუება. ერთხელ წამოარტყა იმან თავზე, მეორე წამოარტყა, მესამედ კიდე რაღაც მოუწყო, ხელი გაკრა, შეაგინა, შეაფურთხა. ბოლოს გადაწყვიტა რომ ეხა დროა რომ კარგად მისცხოს და ამ ხუთოსანმა შეუბრუნა ხელი და კარგი მაგარი პანგური წამოარტყა ამ ძველ ბიჭს. ამასობაში უბანში შემოიხედა პოლიციელმა, ამ შემთხვევაში სოფლიო თანამეგობრობა და ყველა გააჩერა. მაგრამ ძველმა ბიჭმა ხო იცის რომ მდგომარეობა გაუბუჭდა უბანში ეგრეთ წოდებული პალაჟენია მათ სიტყვით რომ ველაპარაკოთ იმიტომ რომ ყველა ხედავს რომ ეს ხუთოსანი ბიჭი მართალია ხელი და ფეხი შეიძლება გაბინტული კონდეს მაგრამ ისევ დადის სკოლაში ისევ გამოვიდა ისევ არეშინია ისევ ნიშნებს იღებს ხშირად ამბობენ, რომ მცდელობა კონსტიტუციის პიროვნებაზე მორგების მათ სიტყვა პუტინიზაცია ეხმარებათ. პუტინს კი ქაღალდზე არავითარი უფლებამოსილება არ აქვს. რუსეთის პრემიერ-მინისტრი არის ძალიან სუსტი ხელისუფალი. კონსტიტუციით, თუმცა არაფერი ხდება მის გარეშე. ხოლო ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ აღარ მოხდება არც ერთ ხელში ცალკე აღებული ხელისუფლების კონცენტრაცია. ამ შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დღეს ანაკლიაში საპარლამენტო უმრავლესობასთან გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. მისი თქმით, ის კატეგორიულად არიზიარებს ვენეციის კომისიის მოწოდებას პრეზიდენტის ფუნქციის დასუსტებას. Ebi შესახებდა დასწინა რომ საქართველოს ის ქვეყანა რომელსაც ძლიერი პრეზიდენტი უნდა ჰყავდეს. ქაღალდზე პრეზიდენტს აქვს დაწერილი ფართო უფლებამოსილება. ერთი რამე რაც ვისწავლე რომ თავისუფალ საზოგადოებაში და ჩვენ ვართ თავისუფალი საზოგადოება. რამდენი უფლებამოსილებაც არ უნდა დაწერო ქაღალდზე. რამე რაც არ უნდა მისაკუთრო და თქვა რომ აი ეს შემიძლია, ეს შემიძლია, ეს შემიძლია, ყველაფერი. Da utra khals ro me 5 წლით ვარ არჩეული, გაომიარეთ 5 წლის შემდეგ. 5 წლის შემდეგ დაგეხმარებით, როგორც ერთ ფილმში იყო ნახ, რა თქვა. Და არ შემაწუხოთ 5 წელი. შეგაწუხებენ და მერე როგორ? პოლიტიკა გადადის ქუჩაში. Და ყველა ფიქრობს მუდმივ რყევებზე. იმის მაგივრად რომ ყველა მოხდეს ყველა ინტეგრაცია პარლამენტში და პარლამენტში ყველა მიიღოს თავისი მონაწილეობა, მათ შორის ოპოზიციამ გაიზიაროს პასუხისმგებლობა თელი საკითხებზე ქვეყნის მართვის. ამიტომ არის ეს სისტემა უფრო სწორი. ხევანდელი საქართველოს და არ იქნებოდა სწორი 6 წლის წინ და საქართველოს. მე მინდა ყველა შევახსენო, რომ 6 წლის წინ როცა ჩვენ ამას ვსვიდით, მე მაშინ საჯაროდ განვაცხადე, ჩვენ ამ სისტემას შევცვლით უკან და საპარლამენტო თავრობა შევკრიდით, რომელიც არასდროს აყოფილა საქართველოს. შეჭუზე ეს გაიხსენა ასე ვენეციის კომისიის ხელმძღვანელო. ახლა შეიძლება თამბობ, რომ აი ცდელობა ეს კონსტიტუციის პიროვნებებზე მორგების სიტყვა პუტინიზაცია ეხმარება. ჯერტი პუტინიზაციისთვის საერთოდ არის საჭირო ამის გაკეთება, პუტინს საერთოდ ქაღალდზე არაფერი უბლემოსილება არ აქვს. რუსეთის პრემიერ-მინისტრი ძალიან სუსტი ხელისუფალი კონსტიტუციით, მაგრამ ყველაფერი არის მის ხელში. დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. საუბარი არის იმაზე, რომ აღარ მოხდება არც ერთ ხელში ცალკე აღებული ხელისუფლების კონცენტრაცია. მოხდება კოლექტიური ხელისუფლების ჩამოყალიბება. საუბარია იმაზე, რომ მე კატეგორიულად არ ვიზიარებ ასევე ვენეციის კომისიის რომელიც ზოგადად მოწოს ეს კონსტიტუციური მოდელი იმ მოწოდებას რომ პრეზიდენტის ხელისუფლება საქართველოს დავასუსტოთ და გაუტოლოთ იგი თქვათ
იგივე პევრი ევროპული ქვეყნის პრეზიდენტს, სადაც სუფთა მაგათ იტალიის პრეზიდენტს, სუფთა სიმბოლური როლი აქვს მას, გერმანიის პრეზიდენტს. Და უბრალოდ სასახლეში ავლობაში იჯდეს და ხანდახან უცხო დელეგაციებს ჩამოართოს ხუთი წუთი ხელ. საქართველო არის ძალიან ძიმე გამოწვევის წილაში ყოფ ქვეყანა და პრეზიდენტი უნდა იყოს ძლიერი. Ჩვენ გვჭირდება ძლიერი პრეზიდენტის ხელისუფლება. Მე ვარ პირველი და მე არ ვაპირებ პრეზიდენტად გეჩხრას, თუმცა ბევრი სხვა ქვეყანაში ესეთ რეფერენდუმებს ჩატა და მათ ეს მეღწიეს და სხვა ჩვენ ყველა გამოკითხვით ნათელი რომ ეს საქართველოს ადვილი გასაკეთებელია, მაგრამ კატეგორიულად ვაცხადებ ეს არ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ უნდა გესმოდეს რომ პრეზიდენტის სიძლიერის გარეშე საქართველოს გასაკუთრებულ კრიზის პირობებში საქართველოს მართვა იქნება ძალიან რთული. ამიტომ ამ საკითხში ჩვენ ევროპელი ექსპერტების რეკომენდაციას ბოლომდე ვერ გავიზიარებთ. საქართველოს პრეზიდენტი ვირტუალურ სივრცეში სოციალურ ქსელ Facebook-ზე მსურველებს მიხეილ სააკაშვილის პროფილის ნახვა და მასთან მეგობრობას შეუძლიათ. პრეზიდენტის სოციალურ ქსელში უკვე 4887 მეგობარი ხავს, მათ შორის არიან მართველი გუნდის წარმომადგენლები და მინისტრები. არის თუ არა Facebook-ზე დარეგისტრირებული მომხმარებლებიდან რომელიმე ნამდვილად საქართველოს პირველი პირი და როგორ გამოიყურება მიხეილ სააკაშვილის გვერდი სოციალურ ქსელში პრეზიდენტის პროფილი, ნახეთ შორენა ხვიჩიას რეპორტაჟში. კი, მუშაობს, დამუშავებულია. ობია ადამიანი, რატომ უნდა შეუშალოს ხელი? ქრისტიან დემოკრატი ზაზა გაბუნია მიხეილ სააკაშვილის 5000-მდე მეგობარ შორის ერთ-ერთია. იხსენებს, რომ საქართველოს პირველმა პირმა სოციალურ ქსელ Facebook-ში მეგობრობა თავად შესთავაზა. გაბუნია თავიდანვე დარწმუნებული იყო, რომ მომხმარებელი მიხეილ სააკაშვილის ინამდვილეში საქართველოს პრეზიდენტი არ იყო, თუმცა მეგობრობის თხოვნას მაინც დათანხმდა. შევედი ჩემს გვერდზე, იქ დამხვდა მსურველი, თხოვდა იმისა, რომ დაემატებინა მიხეილ სააკაშვილი ჩემს მეგობრებში. ცხადია ხომ მე რაიმე განსაკუთრებული ა ფილოსოფია მეგობრების დამატების ამ იმისთვის უარისთვის არ ამაქვს ხადია, ამიტომაც თხოვნას კეთილშობილურად უპასუხე და მივედი საშუალება გამხდარიყო ჩემი მეგობარი. აქედან მოყოლებული ის ჩემს მეგობართან შორის არის. მომხმარებელი მიხეილ სააკაშვილი საკუთარ კედელზე აქტიურად აქვეყნებს სიახლეებს, რომელსაც მესამე პირში წერს. მაგალითად, მიხეილ სააკაშვილი ბოლო პოსტში წერს: საქართველოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ წინა კვირაში გარკვეულ პროდუქტებზე ფასების ზრდა შეინიშნებოდა, თუმცა ამ ეტაპზე ფასების სტაბილიზაცია და არაკონტროლირებადი მატების შეჩერება შესაძლებელია. მიხეილ სააკაშვილს ამავე გვერდზე ატვირთული აქვს მინისტრების პირველი რედის და საკუთარი ფოტოალბომები. აქ ნახავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის, პრეზიდენტის რეზიდენციის, ქართული დროშისა და ქართული არმიის ფოტოებს, ასევე თავდაცვის მინისტრ ბაჩო ახალაიას, თბილისის მერის გიგი უგულავას, პრემიერ-მინისტრ ნიკა გილაურის, პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძის, უშიშროების საბჭოს მდივან ეკატყეშელაშვილის, საქართველოს კათალიკოს პატრიარქის, პრეზიდენტის პრესპიკერ მანანა მანჯგალაძის, შინაგან საქმეთა მინისტრ ვანო მერაბიშვილის, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრ ვერა ქობალიასა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარის ლევან ვარშალომიძის ფოტოალბომებს. პრეზიდენტის პრესსამსახურში ამბობენ, რომ პრესსამსახურს მომხმარებელ მიხეილ სააკაშვილთან საერთო არაფერი აქვს. მაგრამ ეს არის ინდივიდუალური და მისმეტეს რომ Facebook-ი ეს არის და პიროვნული და პიროვნების არჩევითობის არის გაკეთებული, ჩვენ ყოველ შემთხვევაში არ ვერევით და არანაირი ურთიერთობა და კონტაქტი არ აქვს ამასთან დაკავშირებით. საქართველოს ოფიციალურ პირებს შორის მომხმარებელ მიხეილ სააკაშვილის გვერდზე ასევე ატვირთულია ნიღბიანი და იარაღიანი ალექსანდრე ზაქარიაძის ფოტოები. ზაქარიაძის სამოსზე კარგად ჩანს შინაგან საქმეთა სამინისტროს ემბლემა. მომხმარებლის ვირტუალური მეგობრები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა სწორედ ალექსანდრე ზაქარიაძე იყოს Facebook-ის გვერდის ავტორი და არა მიხეილ სააკაშვილი. ამ გვერდზე საქართველოს პრეზიდენტს 5000-მდე ვირტუალური მეგობარი ყავს. მათი ნაწილი საკუთარ სიმპატიებს მიხეილ სააკაშვილის მიმართ სწორედ Facebook-ის საშუალებით გამოხატავს.